მთავარია, აი ეს ამბავი შინაურებმა არ უთხრან. იეჭვებს რაღაცასა. აი სხვისგან უნდა გაიგოს ყველაფერი. ეგ გასაგებია, მაგრამ ვისი სიკვდილი მოვიფიქროთ, ვისი სიკვდილი ეწყინება ყველაზე უფრო? ჩემი მე ვარ შვილი და. ჯვარი წერია, შვილო, რასა რომ ხო არ გაიგიშდი. თან ეგ რო გაიგოს კიდე ადგილზე მოკვდება და მე კიდე მიხო მკვდარი კი არ მინდა, ცოცხალი მჭირდება, ცოცხალი. შენ რომ მოიკვდე ჩემო დაო. მაშინაც მოკვდება, ესეც უყვარს და. რო უყვარდეს წაეთრეოდა. რო არ უყვარდეს, ამას გააგდებდა, განა თვითონ წავიდოდა სახლიდან. და მამე მოკვდე? ომე მე რას ამბობ? ეგ ხუმრობითაც არა თქვა. რას ამბობ? გოგია ხო იქ მამკალს ეს რა მოგიფიქრებიაო, ა? მარა ვქნათ. მე რას მიყურებთ? მე მაგასა ჩემი სიკვდილი გაუხარდება. გაუხარდება, მაგრამ რაც მთავარია ხო მოვა კაცო. ხო. მე ჩემი ბრალი ეს რა მოვიფიქრე, ა? მე რა მინდოდა? კარგი ხო? აი მე მოვყუდები. როგორა? როგორა და პერეს სტრელკაში მოყვა, ბანკს რო აყაჩაღებდაო, ეგრე ვთქვათ. აი მე ნუ მაიმუნობ რა, თედო შენ. მე გეტყვი. აბა დამუშ. დილით ხმას დავაგდებთ სოფელში. ეთერა გახდა ცუდათო. თედომ წაიყვანა საავადმყოფოშიო. ან გადარჩება ან არაო. ხო და სადღაც შუა დღისკენ გამოვა ხმა, რო ეთერა ბაბო მოკვდაო. ვაიმე მერე. მერე მოგასვენებთ ბორტავოი უაზით დაგასვენებთ ტახტზე და დაგიტირებთ. კუბოში არ ჩავწვები იცოდეთ. ვის აწვენენ ეგრევე კუბოში, დედი, სანამ ჩვენ ვითომ კუბოში აუკვეთავთ, მანამდე მიხოც გამოჩნდება და აღარ მოგიწევს. რო გამეცინოს? არ უნდა გაგეცინოს, ბებო, ეხლა ცოტა შენ თავზე იმუშავე შენც რა. კარგით, ეხლა წავედით. დავიძინოთ ეხლა, ხვალე მძიმე დღე გვაქვს. რა მძიმე დღე, შეუბედურო შენა, მთელი დღე უნდა იტვე, აი ეგ გაშოტილი. ისე კი, გოგია რო იდია მე ეწონოი და გაგაქანოი პურიწყლი ქვამი. გაჩუმე ბიჭო ენა. ვაიმე, ვაიმე, დედაჩემო. ნეტა შენ გადამირჩებოდა და მეტი არაფერი მინდა. იმე ზულა გაგდია ეს სკოლა და ეხლა არ არის მაინცა და. მე რა დრო შენი ავადმყოფობა იყო კაცო. ნეტა შენ იყო კარგად დედა, არაფერს არ მინდა მეც. აი აჰა, იგე მოდის ქალბატონი, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ალო, მშვიდობა გაქვს? რას ამბობ გო, მშვიდობის დროს ვინ ატირის? დედაჩემი რეანიმაციაში. ვაიმე. რა მოვიდა ქალო ასეთ ახალგაზრდა ქალსა? პრინციპში რაღა ახალგაზრდა ურწემდა უკვეა რა. ნუ მკითხავ, ნუ მკითხავ. ღამით წამოხდა. მოვდივარ გოგიაო დაიძახა და დეეცა უცებ. დაავლო თედომ ხელი და გავაქციეთ საავადმყოფოში. მთელი ღამე თავზე ვედექით, ერთი წუთი არ აგვძინებია. ექიმებმა რაო? რა, გაიგებ მაგაცას რამეს, იქნევენ თავთა და არიან ეგრე. ვერ არის კარგად საქმე, ნანულ ვერა, ვერა. კარგი ქალო, დაწყნარდი რა. იქნება ეგრეცა ჯობდეს, ჰა? როგორ თუ ჯობდეს? ქალო, რეებს ანუ რო არ იწვალოს რა, მალე წავიდეს ესე დრო ჯობია კაცო. ეთერას გარშოკებით ირბინე აქ გაგინდა. რეებს ამბობ, გო? დედაჩემი არის. რა დროს ეთერას სიკვდილია? ძალიან გამიჭირდება მაგის გარეშე, ძალიან. ნანუ, რა ვქნა, გო, მირჩია, მაგრამ რა ვიცი მარო რა, 100 კაცის აჯაფს ანდავს ჩემ თავზე ვიღებ. კოლა თავი კაცი იქნება, ხო იცი სუფრას არაფერს მოაკლებ. რეებს ამბობ, გო, ჯერ ცოცხალი არის ეთერა, რეებს ამბობ, რა დრო გელეხია. ხო, მაგრამ ყველაფრისთვის მზად ხო უნდა იყო არა? ნანუ, მეხვეწები შენი ჭირი მე არ სად არის თქვა რა, არ მინდა რომ იმ მეზობლებმა გაიგონ ჯერ. არა, მარო, მე ვის რა უნდა უთხრა. წავალ ახლა სახლში და თუ რამე დაგჭირდეთ, ხო იცი თქვენს გვერდში ვარ, მეცა და კოლაც. ხო, მადლობა ნანულ გაიხარე. ამელას რო უთხრა? გაუხარდა ამ დამპალს ამას, უყურე შენა. ადე დედო, ადე გაიღვიძე ბიჭო, აიღე, ადე. რა ხდება ხო მშვიდობა? ბიჭო, დედა ცუდადად დაკვდება. რაც ამბობ, დედი რა მოუვიდა? რას ამბობ, კაცო, რა მოუვიდა? აღარ გახსოვს გუშინ რა დავგეგმეთ? ეხლა თუ გაქცხე ერთი წალი რა. მე მეგონა მართლა ცუდად იყო კაცო, რა გინდა რით ვინ მაღვიძებ? რით გაღვიძებ და იგე ნანულას უთხარი უკვე და გავა ეხლა მთელ სოფელს მოძდებს და დაიწყებს უკვე ხალხი მოსულას ადე კითვოს. ბანაშვიდია უკვე? არა, ჯერ არა, უთხარი რომ საავადმყოფოში ვიყავით და მთელი ღამე იქ გავათენეთ მეთქი. ხო და ღამე ნათევე უყოფილვარ და ცოტაც უნდა დავიძე. აი მერეებს ამბობ ბიჭო, ძილნაკლული უნდა იყოს, საქმეს ეგრე სჭირდება ადე დედო. მე იცი რა არის? რა აბა? მართლა ვართ ექიმთან მისასვლელები. მე ექიმთან რაღა გვინდა ჩვენ? ის გვინდა რომ აი ამ ოჯახში სულ ყველა დაცურებული გვაქვს. ერთი მიხო იყოს საღი და მაგანას თავს უშველო. კარგი, გადი დაიბანე პირი და გახედე ხალხი ხო არ მოდის უკვე. ნეტა არ გავგიჟდებოდი თქვენ ხელში რა. დედო, როგორ ხარ ბიჭო? კარგად, შენ როგორ ხარ? კარგად, რანაირად არ ხარ ბიჭო, ერთი რა დაიდასე დღეშია კაცო. ხო, ეგ იგრე ვთქვი სიტყვი მასალა თორე როგორ ვიქნები ეხლა არ მეტყო ბაზე და. ო, ეგ რო გავიგე, გულსა დადაჩამა მე კარა მაგიდე დავადი. აბა მე მკითხე რა დღეში ვარ ეხლა. ო ბიჭო რა. აიმე, გავიჭყლიდე შეკარგო გამანებე თავი. ისე მიყვარს ეთე რა დეიდა, მაგარი რომ რამე მოუვიდეს არ ვიცი რა. აბა მე მკითხე როგორ მიყვარს. ბოლო დედა ჩემია. მაგრამ რა ვქნათ ძმაო, ყველა სიკვდილი შვილები ვართ. თუ ვერ გადარჩა კიდე ეგა ყოფილა მაგისი ბედი და რას ვიზამთ? წამო შინგი შევიდეთ მან რო გავამხნეოთ ჰა? გავამხნევე მე უკვე. მეზობლისგანა მაინც სხვა არის, პაპაჩემზე მაგ გამოცდილი. არ გინდა მეთქი, შენ სახლში წადი, მე შევალ ცოტა ხან წამოვწვევი. წუხელ საავადმყოფოში გავათენეთ, წუთი არ გვიძინია. ხო? მაშინა მე წავალ ეთე რა დეიდას ვნახავ, რავი იქნება ბოლო ნახვა. არა, მამიცმინე, წამოშემოდი ისე მან რო გაამხნევე ჯობია. დამიჯერე. როგორ ადრე ვარ ჩამოკრა უბედურების ზარბა. როგორ მოწმედი ცაზე მეხი გავარდა საგამდა. როგორ შეცვალა ნათელი წვნიანმა. ეთე რა დეიდ მოგობენანები. ბიჭო, ასე რო თქვა მაროსთან რა, ხო გამომივა ნუ გეშისცემა. ბიჭო, ქალი ჯერ ცოცხალია შეჩემისაო შენა. იქნება საერთოდ არ აკვდება, ეგ რა ნუ გეშისცემა. რასა ბიჭო, ამას აქ თუ ეგ მობრუნდა კიდე საღულ მაგასა რა. აი მე ჯვარი გვწერია შეჩემისაო შენა რა. მოდი წადი სახლში დაისვენე შენა და მე მივხედავ მაროსა რა. რასა უკაცო როგორ შეიძლება ეგრე? მე შენ უნდა გავამხნევ კაცო, მოიცადე. არა გვაქვს ყიყლიყო, არა. კაი წავედი მაშინ, ხო. მოდი კარგი, მოდი კალბასი გვაქვს წამო. კალბასი გაქვთ? ხო. წამო მაშინ გავამხნევოთ მაგიდე და წვეთი. შადი. აი. დედა. უიმე, შენა ხარ გოგო? რა ხდება იქითა? ყველაფერი გეგმის მიხედვით არის. ხო, ნანულამ უკვე იცის და ჩათვალე რომ მთელმა სოფელმა და რაიონმა იცის. ძალიან კარგი, თუ კი ნანულამ იცის, ეხლა მიხოც გაიგებდა უკვე, თუ სოფლის გარეთ არის, იქაც გაიგებდა. მე შვილო, რაღაცა ვერა ვარ ყოჩაღათა. მე მართლა არაფერი მივიდეს ამ ხუმრობაში გოგიამ არ წამიყვანოს. აი, სად არ გოგია შენი ნერვები ძლის მაისვენა კაცა მაიცა. რას იკბინები მაინც, ჰა? ეგ რა მითხარი, ჰა? აი რას ვაკეთებ შენი გულისთვის ამ მკვდარი ვარ ქალი. კარგი, გო, გეხუმრე და რა მოგივიდა შენ კიდე? ხუმრობის დრო მაქვს ეხლა. რა იყო რას ჩუმებ? ვიღაცა მგონი მოსული, დედოს ელაპარაკება. როგორც სამოწმედილზე გაგვეცალა ხელიდანა, როგორც მოწმედილსა ფეხის გავარდა საგამდა. სად არის ბიჭო მაგ? რა ვიცი, შიგნით იქნება ალბათ, ეტყობა წამოწვა. წუხანდელი ღამე ნათევია. ხო, არა იქნება მაგიდე დავადი. ისე კაი საქმე მოგიცილებიათ. რა საქმე კაცო? აგე სულაც რომ წინასწარ გიდიდებიათ. კოლაო, აი ეხლა ნუ ითარსები თორე შენ სულად გავადიდებ და დავაკიდინებ ნანულას ძალაში იცოდე. ბიჭო, მე ვიძახი მერე მომავლისთვის რაღაც სასხვალ გამოვიკერებით ხალხი კაცო, თორე ეხლა იმედია გამოძვრება. მეც მაგის იმედი მაქვს რომ გამოძვრება. იგეთებიდან გამამძვრალა ეთერა რომ. კოლაო, ხო ხედა მარო ისვენებს. შენც გადადი სახლში და დაისვენე. მერე თუ რამეა დაგვჭირდი დაგიძახებ. მოიცა ბიჭო. მოიცა. მაგ ელაპარაკება ვიღაცას ხო? დაიცა კაცო, რა იყო, რა გითხარი ეგეთი? მაიცა კაცო, ელაპარაკება მარო ვიღაცას მეთქი. არაფერსაც არ ელაპარაკება, კაცო, გეჩვენება ალბათ რაღაცა. როგორ ახარ კოლა? როგორ დაადრევა ჩამოკრა უბედურების ზარმა, როგორც სამოწმენდი და კარგი ბიჭო, გაწყვიტე ხმა ბიჭო, კარგი კაცო. შენ როგორ ახარ მარო? მარო. ვის ელაპარაკებოდი ცეტა რა? არავისაც არ ელაპარაკებოდა. მოგეჩვენა მეთქი. არა ამარო. არა კაცო, რა მოეჩვენ. ექიმს ველაპარაკე ეხლა. რაო? ყველაფრისთვისო მზად იყავით. აუ, ალბათ ყველაფერი კარგის თვინაო, ხო? კარგის იმედი ნაკლებადა გვაქვს. კოლა რა ვიცი. მაშინ წავალ თევზზე მე. მოეკლამს ეს დედაჩემ ამ წინასწარი მზადებით რა. კარგი კაცო, ნუ ეჩხუბები. იყავი კოლა, როცა საჭირო იქნება ჩვენ თვითონ გეტყვით. ო, იქნები მაშინ, რა. კოლა, აქ იყავიო, ეგ კი არ გითხრა, შენ თვინ იყავიო, ეგ გითხრა. აქ რო იყო ჩემ თვინა. მაინც ამ მეზობლის ისა რა გამხნევება სხვა არის, ხო იცი შენა? ხო, ხო. ჩაის დაილევ? კი კალბასიო. გოგი, ბიჭო, აბა დამენახე. ჰა? მაგრამ რას დამენახები, გაბრაზებული იქნები. მაგრამ ხო იცი არა, ამას რასაც ვაკეთებ, შვილისთვინ ვაკეთებ, ხო? იქნება როგორმე დავაბრუნოთ მეთქი მიხო. ძალიან დარდობს მარო მიხოს გარეშე ყოფნასა. სწორედ, როდის მოქცეულ ხარ, ოი ხრამა იქც? როდის არ მოქცეულ ვარ? აბა ერთი მაგალითი მითხარი? ქალო, აქ რო ვარ გამოკიდებული, ვისი დამსახურება? გაგესხა 100 გრამი და ეხლა ცოცხალი ვიქნებოდი. კარგი ერთი, რაღა დროს ეგ არის, რაც იყო იყო. ნაღვლე. შენ ის მითხარი, აი რაც მოვიფიქრე, ცუდია? სისულელე მაიფიქრე. თავები ტყუილად გამიგეთ სულაკას. მთელი სოფელი ფეხზე უნდა დააგნავ და მერე რას აპირებ? აი მიხო რომ მოვა, აი რას აპირებ? მართლა უნდა მომიწვე გვერდი? უი მე ჯვარი მწერია კაცო. ხო და რო გაიგებს რომ მოვატყუე, რაც შეგაგინოს ერთი არ აქცნეს. ხო გითხარი კაცო რომ მაროსთვის გავაკეთე მეთქი, რაც იქნება და იქნება. ისე მეც უნდა მოვიდე, მაინტერესებს რა სანახავი იქნები კუბოში. კუბოში არ ჩაწვები. მარას აპირებ, შენი ფეხი წახვალ საზაფლოზე. მე ჯვარი მწერია. ნუ მაიმუნობ მეთქი. სიკვდილი, შენ გაითამაშე და კიდე მე მაიმუნობ კაცო. გოგი, აი ეხლა კი ვნანობ რაც გავაკეთე, მაგრამ მანდა მაინც ნუ იტყვი, რომ მართლა არ წამიყვანონ მანდა, ჰა? შენ აქ არო, მე აქ გაყოფილების უმსჯელისი ხო არ გონივარ. ვინ ამკითხავს მე? უკვე შატოპილი გაქვთ. როგორ ჩატოპეთ, ისე გამოტოპეთ. წავედი. მე შენ ხო არაფერში არ გამაადგები კაცსა, ჰა? წავიდა. ბიჭო, თუ აღარა ჭაბომას ავიღებ. აიღე, ხო, აიღე. ხო, მარტო დევს და ვერ არ გაფუჭდეს და მაგიტო ვიტან. მოხვედი ერთო და მომიკვდეთ. ვაიმე, ხალხო რა ჭირთ ბებიაჩემს, რატო არ გამაგებინეთ? მართალია ერთო, რატო არ გამაგებინეთ მე და ერთოსა? აღარ გითხარით შვილო, რომ არ გენერვიულა. მართალია. დედო აღარ მითხრეს რომ არ გვენერვიულა მე და ერთოსა. ვაიმე, ეხლა რა უნდა ვქნათ? ხო, კარგი, შვილო, კარგი. დაწყნარი, მოდი დაჯექი შეჭამე ჯერ რამე და მერე წადით შენ და ბიძა შენი საავადმყოფოში. ხო, მართალია, მაგრამ დაჯექი ჭამოთ რაღაცა და მერე წავიდეთ. კოლაო, შენ აქ დარჩი, ეხლა აქ უფრო საჭირო ხარ. თუ რამე დაგვჭირდა დაგირიგავთ. ნუ, შენც მართალი ხარ, დავჭები, ხო? მარო,. ე კარგი, ანუ ჩაიშლე ხო კიდე ამიდუქებ მე. ხო, კოლა, შენთან დარჩიო, შენთან სახლში და თუ რამეა კიდე დაგირეკავ მე. მე მაგაში ტყუილი ხარ. მარტო ვერ დაგტოვებ მე შენა. ვაიმე, ვაიმე, საწყალი ბებია ჩემი კაცი სალამათი ქალი. საწყალი. ნუ იწვი შენა ეხლა, ვითომ ძალიან გიყვარდა. ჩემი თუ არა კიდე რა. კარგი, ეთო დაწყდარდი. ექიმებმა რო ყველაფერს ვაკეთებთო. აი მაგ დროს არიან ეგენი საშიშები, მაგას უნდა მოეყვანო ზუსტად. წამო რა შვილო, წავიდეთ თადე წამო. ო, მიდით და მოვალ მერე მე. წავედით ჩვენ. კარგი გოგო, კარგი, ნუ იკრიჭები რა. მთელმა სოფელმა იცის და იტყვიან გაგიჟებულან ეს შობელ-ძაღლები. ვაიმე, დედო, ეხლა რა ხამდენი ხანი უნდა ვიაროთ ესე, კაცო? მივიდეთ სახლში ტირილით, რომ მოკოდა ბებო. დაიცა, ცოტა მაინც გავცდეთ სოფელი. თანაც კიდე დედაა კაცო და არ მემეტება თუნდაც ეფექტიური სიკვდილი იყო იქ. აგე შენი ქმარი და ეხლა დარდი მიიყარე სახელზე. დედო, ვერ მელოდეთ კაცო. დედულო, დედო, რა მოხდა კაცო, ჰა? რა მოხდა მითხარით რა ვიღაცამა? მართალია? მართალია გოგით, მართალია. შენ საიდან გაიგე? დამშვიდი ჩემო კედანო. საიდანა და ნანულა დგა სოფლის ცენტრში, აი სამარილესავითა შუაშია და მოსდო უკვე მთელ სოფელსა კაცო, რა მოუვიდა? რავი აბა, წუხელ გახდა ბიჭო ცუდად და მთელი ღამე თავზე ვედექით. ეგ ეხლა მივდივართ მე და ეთუნა სანახავ. მერე ვერ დამირეკეთ კაცო, ჰა? დამშვიდი ჩემო კედანო. მეგრია ჩემო. დედო, წავიდეთ რა მალე სახლში აღარ შემიძლია. მარტა რა, მეც წამოვალ თქვენთან ერთად. არა გოგიტ. არა გოგიტ. დედა მარტოა. დედამ თავი არ მოიკლას. ა? კარგიო, კარგი წავალო, კარგი. შეალაგე ეგ იქ კბილები პირში როგორმე და მოძაღლე პირი მეთქი, რამდენჯერ გითხრა რა? ვინ ერი ეს შეუგნებელი? წამოკეტ აიგრიფე. ო და იმ ღეღა ტრიპინა გივიება გააჩერა ბაზრის წინა მანქანა. ამოვაცალე ტრამვიორი. მოვიდა დაჯდა ერთი საათი ატრიალა ვერ დაქოქა..